გუშინ ის რაც ჩვენ ნახეთ ეს ხო მუქარა მომიტინგეების მიმართ, ანუ ის მეთოდები, რასაც ხელისუფლება მას შემდეგ რაც ეს აქციები დაიწყო და ზოგადად რუსული კანონი მეორედ დააინიცირეს, მიმართავს, რომ მომიტინგეები საქართველოს მოქალაქეები დააშინოს ძალადობით, აი ტერორით, რასაც ახორციელებენ, იგივე სატელეფონო ზარების მეშვეობით იქნება ეს თუ ფიზიკური ძალადობით, რაშიც აბსოლუტურად მთელი სახელმწიფო აპარატი არის ჩართული. მე ამ საკითხზე არაერთხელ ვისაუბრე უკვე, მე არ მინდა რომ ეს ეთერიც ამას დაუთმოთ, იმიტომ რომ გაცილებით მნიშვნელოვანი საკითხებია. კობახიძის სიტყვას არანაირი ფასი არა აქვს, მის სიტყვას რო არანაირი ფასი არა აქვს და ეს გუშინდელი ფეხების ბაკუნი, რაც ჩვენ ვიხილეთ პრემიერისგან და ასე ვთქვათ სრული კრახი ემოციური ინტელექტის და ასე შემდეგ წინადღეების განმავლობაში, ძალიან კარგად ვნახეთ როგორ აღიქვამს, რამდენად სერიოზულად აღიქვამენ საქართველოს მოქალაქეები მის აი ეგრეთ წოდებულ მუქარას და რამდენი ეს ადამიანი გამოდის ათეულობით, უნივერსიტეტი ამის საპასუხოდ იფიცება ხო და სტუდენტები ქუჩაში გამოდიან. რამდენი ეს ადამიანი გამოდის და ივანიშვილს გონია რომ საზოგადოებას კობახიძით შეაშინებს, ან ოცნების სხვა წარმომადგენლებით შეაშინებს, ორმაგდება და სამაგდება მომიტინგეების რაოდენობა, რომლებიც რუსულ კანონს აპროტესტებენ და ერთს ვიტყვი. მე ვფიქრობ სტრასბურგის სასამართლომ ორმა გადაწყვეტილება მოცინვისთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი განმარტებები გააკეთა და არქვა ყველაფერს თავისი სახელი, რომელიც ну, а матчорис оцнების მარცხი არის, რომელმაც ამ ოცნების პროკურატურას მოხდა. არა, გულისხმობ ქართულ ოცნებას, თვითონ პოლიტიკურ პარტიას, რომელმაც ამნისტია გამოაცხადა ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ამაზე კიდევ ერთხელ ვამბობ, არაერთხელ ვისაუბრეთ. ძალიან დიდი სხვაობა აქვს ამას ვიტყვი ვისარგებლებს შემთხვევით. არ მგონია რომ კობახიძემ ეს გაიგოს, იმიტომ რომ როგორც ჩანს ამ ადამიანმა, როგორც კონსტიტუცია იცის, ანალოგიურად იცის სისხლის სამართალი და პოლიციის შესახებ კანონი, ძალადობრივი აქციის ასე ვთქვათ მიმართ და მოძალადეების მიმართ სპეციალური საშუალებების გამოყენებასა და მშვიდობიანი მომიტინგეების მიმართ სპეციალური საშუალებების გამოყენებას შორის. რასაც ჩვენ ბოლო აქციებზე ვხედავთ, რომ აბსოლუტურად მშვიდობიანი მომიტინგეების მიმართ პირდაპირ იყენებენ სხვადასხვა სპეციალურ საშუალებებს. ჩვენ ახლა ადრე ბევრი გვისაუბრია ამაზე, ახლა რა გვაქვს დრო რომ 20 ივნისის თაობაზე ეს თქვენ არ მეთანხმებით, მეც თქვენ არ გეთანხმებით. ამ დისკუსია გავხსნათ, იმიტომ რომ მაშინაც მშვიდობიან მომიტინგეებს არ ბევდნენ. და მისდიეს იმ სივრცის მიღმა, სადაც ამის არანაირი დასაბუთება ხელისუფლებას არ ქონდა, მაგრამ ამაზე შემდეგ კიდევ შეგვიძლია სხვა დროს ვისაუბროთ, იმიტომ რომ ახლა განხილვის თემა ეს არის და დროშიც შემჭიდროებული ვართ. და მოდი პირდაპირ ახალისებაზეც ვთქვათ, დაგვიწია ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი ძალიან ძიმე სასტიკად ნაცემი ადამიანი არის პირი ამოიცნეს ის, რომელსაც საჯაროდ ემუქრებოდა დიტო სამხარაძე, ეს ინფორმაციის სახით. მე ზოგადად ეს როგორ არის დაგეგმილი და მოდი ამაზე ვისაუბროთ. აი ამას ეხება ჩემი შეკითხვაც, აქ ძალიან საინტერესოა ერთი რამ, გუში ჩვენ ნახეთ რომ ეფექტი შექმნეს გარკვეულწილა და შემდეგ ქმედებებშიც გადაიზარდა, პოლიციელთა განსაკუთრებით დიდი რაოდენობა ვნახეთ. ვინ არის ეს ხალხი? ესენი ჩამოიყვანეს, ყველა რესურსი გამოიყენეს, აი თან ძალიან სერიოზული ეჭვებია იმასთან დაკავშირებით, საერთოდ ვინ არის ეს ხალხი, იმიტომ რომ აცვიათ პოლიციის ფორმები, მაგრამ ხედავთ განსაკუთრებულ სისასტიკეს ასევე აი ამ ფორმებში და კიდევ შავებში ჩაცმული ხალხი საერთოდ არავის იდენტიფიცირებას არ ახდენენ, ვინც პირდაპირ ძალადობს, პირდაპირ დემოკრატიზებს. ერთი წინადადებით აუცილებლად რეპლიკის სახით, რაც თქვით, ამას აუცილებლად უნდა გამოვეხმაურო 20 ივნისთან დაკავშირებით. არავითარ შემთხვევაში ჩვენ პარალელები არ უნდა გავავლოთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ახლა ჩვენ თუ დეტალებში შევალთ პირდაპირ ეწერა სტრასბურგის გადაწყვეტილებაში, რომ ეს ხო პარლამენტზე შტურმი, ანუ დაწყება თვითონ ღონისძიების იყო ლეგიტიმური, იმური იყო პროპორციული და იყო ცალკეული გადაცდომები, რაც მათ შორის ბოლო გადაწყვეტილებაში წერია, რაზეც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია და ფუნდამენტურად განსხვავდება, რაზეც ჩვენ ამაზე შევხვდებით კიდევ როდესაც დღეს რასაც აკეთებენ და სხვათა შორის ჩვენ არ უნდა მიიცეთ ამ გადაწყვეტილების არასწორი ინტერპრეტირებით ოცნებას იმის შესაძლებლობა, რომ ეს გადაწყვეტილებები გამოიყენონ მშვიდობიანი მომიტინგეების დასაშლელად, რასაც დღეს აკეთებენ. ეხლა რეალურად რას არ გვაქვს საქმე? ეს პროცესი დაიწყო, აი მე ძალიან კარგად მახსოვს 2021 წლის დეკემბერში, როდესაც გააუქმეს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. ანუ საბოლოო მიზანი ბიძინა ივანიშვილის რა არის, ხო? ანუ მას პანიკურად ეშინია არჩევნების და ყველაფერი, რაც აი ამ პერიოდის განმავლობაში ხდებოდა, ერთმანეთის მიყოლებით, სახელმწიფო ინსტიტუტების გაუქმება, პარტიაზე დაქვემდებარება, ხო? დაიწყო ინსპექტორის სამსახურით გაგრძელდა, აუდიტის სამსახურით. მე რე ვნახეთ ლოიალური სახალხო დამცველი, რომელი როგორ აირჩიეს და ჩვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანი
ადამიანი დღეს უბრალოდ ჟამთა აღმწერელია, მეტი ფუნქცია ამ ადამიანს არ გააჩნია. გამოვა რაღაცას, ანუ რასაც ყველა ხედავთ, გამოდის და კიდევ ერთხელ აი ამ ყველაფერს გვიყვება. დუმარებაში არიან, აი საყოველთაო დუმარებაში არის ყველა ძალოვანი უწება. შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, რომელსაც ვალდებულება აქვს რომ სამოხელეო დანაშაულები გამოიძიოს. სპეციალური საგამოძიებო სამსახური. აი ეს არის საინტერესო, აი ვახსენე კიდეც. თქვენ ვახსენეთ, რამდენი განცხადება ახსენეთ? ესე იგი 160-ზე მეტი განცხადება და ნახეთ რა შეასახმე. ხო, ოღონდ ეს არის ადვოკატების ინფორმაცია. ადვოკატების ინფორმაცია და მუხლი არის ძალიან საინტერესო უფლებამოსილების გადამეტება. ჩვენ უფლებამოსილების გადამეტება კი არა, ღირსების შემლახავი საქციელი ვნახეთ, რომელიც დამცირება არ ადამიანური მოპოვება. ხო, ზოგადად ეხა ნახეთ კვალიფიკაციის საკითხები, ცოტა ისეთი საკითხები ამას მტკიცებულებები ჭირდება, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ეს არის სადამსჯელო ღონისძიება, ანუ ხელისუფლება რასაკეთებს, ანუ ჩვენ პრაქტიკულად კონსტიტუციური წესრიგი ქვეყანაში აღარ არის, კონსტიტუციური ჩარჩოებიდან ვართ გასულები, ხო? ანუ ყველაფერს რასაც დღეს ხელისუფლება აკეთებს, აბსოლუტურად ყველაფერი არის არალეგიტიმური. დაკავებიდან დაწყებული ჩხრეკით დამთავრებული, ხო? ანუ აი ელემენტარულად სურო სავსე მტკიცებულებები მაგიდაზე დაგილაგონ, აღარ ჯერა უბრალოდ ხალხს არც ერთი სიტყვის, რასაც ეს ადამიანები ამბობენ. კვალიფიკაციას რაც შეეხება, აი ზოგადად ახლა აანონსებენ იმ დღეს შინაგან საქმეთა მინისტრი გამოვიდა და 222 მუხლი ახსენა. ანუ როგორ არის იცით კანონი რა სითხოვს ამ ხალხს აღარა ინტერესებს. ხო, დღეს საიამ განმარტა რომ ერთი ადამიანის შესასრულელი მაინც არის ღია, ეს არ ითვლება იმ ტიპის დანაშაულად, რაზეც ანუ იცით როგორ აი მუხლებს აბრახუნებენ. აი რაც გინდა ის მიაბრიან. ფარგლები არის ძალიან დიდი, კი, ძალიან ფართო ინტერპრეტირების საშუალებას იძლევა ეს სპეციალური ობიექტების ნუსხა, ესე არ არის დამტკიცებული, ამიტომ როგორც უნდა თან ანუ კანონს როგორი ფორმა აქვს ახლა შეძენილი, ხო? აი დღევანდელი ოცნების ხელში რომ საიდანაც უნდა კანონს ყურს იქიდან მიაბავენ. კვალიფიკაციებსაც არასწორად იძახიან. ანუ საზოგადოებას უბრალოდ ატყუებენ. აი ელემენტარულად ახლა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი, ხო? ვინ და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და კანონში ესე წერია, როდის გამოიყენება ეს დეპარტამენტი, ხო? ჩვენ არ გვაქვს დღეს ისეთი სიტუაცია, რომ აი ესეთი მობილიზაცია სპეცრაზმით მშვიდობიან აქციებზე ვიხილოთ, მაგრამ ამას აკეთებენ იმიტომ დემონსტრაციულად, აი ეს ცემატყეპაც ადამიანების და ძალადობაც, ხო? დემონსტრაციულად დღისით მზისით ნიღბების გარეშე, ანუ პოლიციელები უკვე აღარ წერიდებიან, იმიტომ რომ იციან, რომ სასჯელი არ იქნება. აი მე მაგალითად ეხა სპეციალური საგამოძიებო სამსახური უნდა გამოდიოდეს და ის რა ციფრებიც თქვენ მოიყვანეთ, ამას ისინი უნდა ამბობდნენ. იქ სადაც თქვათ არა ადამიანური მოპყრობაა, ინდივიდუალურად ამ кейსებზეც უნდა გველაპარაკებოდნენ, მაგრამ ამ ეს რო არ დაინახონ ძალოვანმა უწყებებმა, წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეს არ არის ინდივიდუალური кейსები, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული ტერორი ერთადერთი მიზნით, რომ აი ამ ტერორის მეშვეობით, რისთვისაც ინსტრუმენტებად უწყებებს იყენებს ბიძინა ივანიშვილი, მიიღოს რუსული კანონი. ჩვენ რო გავწდეთ ახლა ფარგლებს, მხოლოდ აქციაზე რაც ხდება, ამას წინრაც უძღვის და პარალელურად რაც მიყვება, მაგალითად ერთობლიობაში შესაძლებელი ხაი სრული ტერორი ადამიანების სატელეფონო ზარებით. ეს ერთი სახლებთან დახვედრა და ნაცემ ადამიანებთან პოლიციელები არმის პოლიცია არ მისულა ნაცემ ადამიანებთან ანაშაული ტელევიზიით გადაიცემა. ამიტომ ამბობ, ნახეთ, მე არ მახსენდება, არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა ჩემი, აი არ ვიცი, რამდენხნიანი კარიერის განმავლობაში ძალოვან და სამართალდამცავ და მართსაჯულების სისტემაში მთლიანად. მე არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა, რა თქმა უნდა, მახსენდება ხა დღეს მაგალითად რაც ნახეთ ადამიანს ფეხებით რო შედგნენ და ზედრო გადაუარეს. მე მახსენდება მაგალითად 26 მაისის საქმეზე გამოვდიოდი როგორც პროკურორი და რუსთაველის კინოთეატრში ადამიანები მიწაზე როგორ ეყარნენ და ზეცპეცნაზი როგორ დადიოდა. მაგრამ მე არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა, როდესაც პოლიცია გამოძახებაზე არ მისულიყოს. აქამდე მივედით, იმიტომ რომ ამიტომ ვამბობ, რომ აი ეს სამოქალაქო დაპირისპირება სადამდეც ჩვენ ხელისუფლებამ მიგვიყვანა და როცა ვამბობ, რომ ერთობლიობაშია შესაძლებელი, მარტო ცალკე აღებული პოლიციელის, ერთეული პოლიციელის ხმედება კი არა. აი გუშინ პრემიერი რო გამოვიდა დაიმუქრა. გუშინ შინაგან საქმეთა მინისტრი რო გამოვიდა დაიმუქრა. ეს არის სახელმწიფოს მიერ. შინაგან საქმეთა მინისტრი გუშინ საუბრობდა საკითხებზე, დასჯაზე, ბრალდებაზე, რომელიც საერთოდ არ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს კომპეტენცია. ანუ აი ამ დაშინების პროცესში ვინ რას აკეთებს, ვინ რითია დაკავებული? კანონში რა წერია? არა ინტერესებს ამ ხალხს, მოქმედებენ ერთი ადამიანის მითითებით. სუსი თავის ფუნქციას არ ასრულებს,
სპეციალური საგამოძიებო სამსახური ფუნქციას არასრულებს, სახალხო დამცველს უკაცრავად და ძინავს. ახლა იმ დღეს ვიღაცები ამბობდნენ, რომ ქვეყანაში არ იმყოფებაო, ახლა ქვეყანაში რო არის, ხო, რას ამბობ? აპარატია, რომელსაც ათეულობით და იქ საკმაოდ კვალიფიციური ადამიანები მუშაობენ, მე წლები მქონდა მათთან ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად იციან და ამ ადამიანებსაც ღირსება ელახებათ, იციან, რომ სამოქმედოა და მათი ხელმძღვანელი აი ესე უბრალოდ დგას და გამოდის და აქ რაღაცეებს გვიყვება, რაც ისედაც გადმოიცემა ტელევიზიით. ძალიან საინტერესო ნათიამ ყობახიძის ბრიფინგი რომ ახსენა. ერთი წინადადებით მინდა და დავასრულებ. მე ერთი რამე მინდა ვთქვა, ის რომ დღეს მითითებებს ძალადობაზე და აი ამ ტერორზე იგივე სატელეფონო მეც დამირეკეს, ანუ ზარებია ჩვენი გუნდის 50 ეს ბაზები საიდან აქვს? შევიდა, შეუძლებელია ამ ინფორმაციის ქონა სახელმწიფო უწყებების დახმარების გარეშე. ყველა ძალოვანი, თითოეული ძალოვანი ლოკაციას თუ დავაკვირდებით, ვის ურეკავენ თუ დავაკვირდებით, აი ესე უბრალოდ და რითია დაკავებული ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება, მოდით ესე ვთქვა. ნაცვლად იმისა, რომ დანაშაულზე რეაგირებდნენ, ოკუპირებულ ქვეყანაში უსაფრთხოების რისკებს აზღვებდნენ, სახელმწიფო დღეს სამწუხაროდ არც ერთი აგენტი დაკავებული არ არის. ის ავალებს, მე მინდა ვთქვა, რომ უწყებების ხელმძღვანელობის პასუხისგებლობას არ გამოიცხადა. დიდი მადლობა ნათია მეზურშვილი, ნათია მეზურშვილი იყო ჩვენი სტუმარი.